გუშინ გამოსტების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მაია მინუშვილის თანამდებობიდან გათავისუფლების დაწყებული ისტორია დღეს გაგრძელდა. ოფიციალურ განცხადებას სამსახურიდან წასვლის შესახებ ბოლო ინფორმაციით 65 ადამიანმა მოაწერა ხელი. Матрисаში განათლების ეროვნული ცენტრის ქართული ენის ჯგუფის ყოფილი ხელმძღვანელი კახა ჯამბურია და ფსიქოლოგი თამარ გაგუშიძე. ყოფილი ბატონო კახა. Თუ დაჭერს. Არც ისე. Მაგრამ გადაწყვეტეთ და წამოხვიდეთ. Эх, რამდენი ადამიანია, მე ვიცი რომ იზრდებოდა ხელმოწერთა რაოდენობა, თავიდან იყო 60 იყო, ლაპარაკი 150-ზე, თუმცა რამდენი ასწორებს გადაჭარბებული. Არა, 150 ადამიანი უბრალოდ თბილისში არ არის ახლა, იმიტომ რომ მიმდინარეობს გამოსაშვები გამოცდები და ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი თანამშრომლების რაიონებშია წასული სკოლებში. Ისინი ეხმარებიან დამკვირვებლებს თუ რამე პრობლემა არის იმაში იმის მოგვარებაში და მოკლედ არ არიან აქ მივლინებაში არიან. ისინი ხვალ დაამთავრებენ ამ გამოცდებს და დაბრუნდებიან. Мне ვერ გეტყვით ახლა რამდენი ადამიანი მოაწერს ხელს და რამდენი წავა ცენტრიდან. მაგრამ ახლა 65-ია ქალბატონო. დაახლოებით ასე იყო ბოლოს რო წამოვიდნენ სამსახურიდან როგორც მახსოვს. რა იყო ეს? ეს იყო სოლიდარობა მაიამი მინოშვილისადმი, ეს იყო პროტესტი იმისადმი რაც განათლების სამინისტროში ხდება თუ კიდევ რაიმე სხვა ახსნა აქვს თქვენ საქციელს? Ну, ერთიც და მეორეც ალბათ. პირველ რიგში ალბათ პროტესტიც იყო, იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი დონის პროფესიონალი უბრალოდ აი პირადი ანტიფათიის გამო ადგე და გაუშვა სახლში. იმიტომ რომ მოვიდა იმ დღეს ჩვენთან პატრიცემული მინისტრი ბატონი დიმიტრი შაშკინი და ჩვენ ვისაუბრეთ, კი ეს ემოციური მძიმე შეხვედრა იყო, მაგრამ დასაბუთებული არგუმენტაცია ჩვენ ვერ მოვისმინეთ. აღმოჩნდა ბოლოს და ბოლოს, ну, აზრი ასეთი გამოვიტანეთ, რომ ის არის მინისტრი, მას აქვს უფლება და მოხსნა ბოლოს და ბოლოს საერთოდაც არ ჭირდება მას არგუმენტაცია. ბატონო თავი, ესეთი ამბავი დიმიტრის არ მოსწონს, მაია მაიას არ მოსწონს დიმიტრი, დიმიტრი უფრო წინაა თანამდებობრივად და ამიტომ მაია უნდა წავიდეს, ესეთი ეს ამასთან გვაქვს. ესეთ თავარი мотиваცია რაც ჩვენ გავიგეთ პრინციპში იყო პიროვნული შეუთავსებლობა. საჯარო პირის მხრიდან, მით უმეტეს ესეთი პოზიცია საჯარო პირის მხრიდან ესეთი არგუმენტი ახლა ცოტა გასაკვირია, იმიტომ რომ მეგობრობას საჯარო სამსახურში არავინ არავის არ თხოვს. ადრე თუ შეიმჩნეოდა რაღაც დაპირისპირება. აი ამაზე მინდა მე საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ პიროვნული შეუთავსებლობა ალბათ პრინციპების და პოზიციების შეუთავსებლობას გულისხმობს. ეს ესეთი წინააღმდეგობა დაძაბულობა ვთქვათ ესე ყოველთვის შეიმჩნეოდა. Именно мара, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრი არასრულებდა იმ ვალდებულებებს, რომელსაც განათლების სამინისტრო უკვეთავდა. ჩვენი დამკვეთი და ჩვენი პირდაპირ დამკვეთი ბუნებრივია არის განათლების სამინისტრო და მათ დაკვეთას ყოველთვის გამოცდების ცენტრი ასრულებდა. მაგრამ ყველა მიცის ეს თელმა საქართველო, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრის პრინციპები და ზოგადად ეროვნული გამოცდების ჩატარების პრინციპები, რამდენიმე პრინციპია, რომელსაც გამოცდების ეროვნული ცენტრი ყოველთვის იცავდა, რითაც მან დობა დაიმსახურა, ხო? ეს არის გამჭვირვალობა, ეს არის სამართლიანობა პირველ რიგში და მისაწვდომობა. თუმცა ეს არ აღმოჩნდა საკმარისი როგორც ჩვენს. ისეთ რა და აი ბევრი რაღაცა ესეთი პრობლემა გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ აი ეს ამ პრინციპებზე ალბათ ჩვენ უარი უნდა გვეთქვა რაღაცა შემთხვევებში. იცით რა მაინტერესებს? მაგალითად, აი აპელაციის შეცვლის მცდელობა. ეხლა დეტალებში ცოტა შევწავდით, მე ვიცი რომ იქ არის გარკვეული დაპირისპირება თვითონ ასე ვთქვათ პროცესთან, როგორ უნდა ჩატარდეს. მე უბრალოდ ერთი რამ მაინტერესებს ხალხთან თამარ ჯერ კითხავ თუ შეიძლება. პრინციპში იმაზე რომ განათლების სამინისტროში თლად ჩანსახად არ არის საქმე, დიდი ხანია საუბრობენ. ეხლა თქვენ სადასტურებთ რომ ეს რაღაც არ არის წამიერი გადაწყვეტილება იყო ადრეც. კი მეუხერხულება ამის კითხვა, მაგრამ უნდა კითხო. რატომ ადრე არ გამოთქვით პროტესტი? ეხლა ცოტა დაგვიანებული ხომ არის? ძალიან კარგი შეკითხვა. კარგი შეკითხვა. შეიძლება ხო ხას დასრული ადამიანებს საუბრებს ანალიზებს. აი რატომ არა ერთითვის წინ, რატომ არა ორითვის წინ? ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად მოგვიწია კომპრომისზე წასვლა და თქვენი კითხვა არის ძალიან ლოგიკური და ზუსტად ის რა თემაზეც ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ. იმიტომ რომ აი სანამ წამოვიდოდი მე თქვენთან მაესტროს არხზე ქალბატონი მაია მიმინოშვილი საუბრობდა სწორედ შარშან გამოსაშვები გამოცდების დროს, რომ ჩაიჭრა არაქართული მოსახლეობის ნაწილი და იმ ჩაჭრილ ადამიანებს მიცა განათლების სამინისტრომ ატესტატი.
ჩაჭრილ ადამიანს მიცი ატესტატი, მაშინ გაუგებარია რისთვის ატარებ ამ გამოსაშვებ გამოცდას, რატო ხარჯავამდნენ თანხას და რა საჭიროა მაშინ ეს გამოცდა თუ ყველა საძლევ ატესტატს. Мере იყო დაშვებული მეორე შეცნობა, რომ ეს ატესტატი თურმე საქართველოს არ შეიძლება გამოიყენო, მაგრამ შეიძლება გამოიყენო უცხოეთში. Ранайрат, кацо, шен арчноб да еубневи, ро Кембриджში შეიძლება ამეთასეთი ჩააბარო სორბონში და ჰარვარდში. Ეს იმდენად არალოგიკურია, იმდენად გაუგებარია, რომ რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ლოგიკურია ეს შეკითხვა, მაგრამ მაშინ რატო არ ავტეხეთ ეს ამბავი? Მე ახლა მოგახსენებთ რა სერიოზული დილემის წინაშე ვდგავართ ხოლმე ჩვენ. აი რა 2002 წელს დაარსდა ეს ცენტრი, ну მაშინ ალექსანდრე კარტუზი აიღო, იმან შექმნა ეს ცენტრი, იმან დაარსა, იმან შექმნა ეს ჯგუფი და იმან დააკომპლექტა და სხვათა შორის ეს პროექტის გამოსაშვები, ეს მისაღები გამოცდების მაშინ შეიქმნა. მაგრამ აი იმის მერე ძალიან ბევრ კომპრომისზე წავედით და რატომ? იმიტომ რომ ჩვენს განათლებაზე უზარმაზარი ფული დახარჯა ჩვენმა ქვეყანამ. ამ ქვეყანას უჭირს. Არა აქ ამის ფუფუნება. ჩვენ ვიჯექით ევროპაში ისეთ სპეციალისტებთან, რომლის კონსულტაცია დღეში ღირდა $850. პირეების განმავლობაში გამეცადინებდნენ ისინი და გვასწავლიდნენ. ეს მოხდა არაერთხელ ჰოლანდიაში, შოტლანდიაში, ინგლისში, ამერიკაში. ძალიან ბევრი რაღაცა ისწავლა. ეხლა რა შეიძლება? აი ეხლა მე უცხო თქვა რომ ის სხვა თქვენი კვალიფიკაცია ისე ვიზეთ. ხო, მაგრამ როდესაც უკვე შეუძლებელია ეს გამოიყენო. როდესაც უკვე გეუბნებიან, იცი რა, არა, ეს არის შეუთავსებლობა, იმიტომ რომ რასაც თქვენ აკეთებთ, აი თქვათ, ეროვნულ უმცირესობებთან დაკავშირებით ჩვენ პოლიტიკას არ თანხდება. საატესტატო სასერტიფიკაციო გამოცდები პედაგოგების ახსენა ბატონმა მინისტრმა ჩვენთან საუბრის დროს და დღეს გამოიმეორა მისმა მოადგილემ ბატონმა კოკას სეფერთელაძემ, რომ აქაც რაღაც შეუთავსებლობა ყოფილა. დღეს დილით მე შევხვდი ბატონ კოკას სეფერთელაძეს და ვკითხე დამისახელეთ კონკრეტულად რა არის ეს. Упро комфортულ გარემოში უნდა ყოფილიყვან ჩვენი მასშტაბლებლები და უფრო კომფორტული ტესტი და რას ნიშნავს ეს? ჩვენი ანალიზი აჩვენებს, რომ ეს არის ვალიდური ტესტი. მთელი საერთაშორისო ის ექსპერტები, ვინც ამის შეფასებაში მონაწილეობენ, ამბობენ, რომ ეს არის კარგი გამოცდები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. მრავალი ქვეყანა ცდილობს გაიზიაროს ჩვენი გამოცდილება. დაკვეთა იყო სამინისტროზე. დაკვეთა იყო ასეთი. ჩვენ ეს დაკვეთა შევასრულეთ და გონია, რომ კარგად ჩავატარეთ და უცბად დღეს აღმოჩნდა, რომ რაღაცა ისეთი შეუთავსებლობაა, რომ რაღაც. კი, მაგრამ ამიხსენი მაშინ რა არის? ბატონო, თუ არც ამიხსენი, მაშინ რა უნდა უნდა დავწერო? ამ კითხვაზე გავწე პასუხი. რატომ დღეს? აი, უბრალოდ ესეთი სიტუაცია. მე გეტყვით რატომ არის ეს კითხვა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი თუ აქტუალური როგორც გნებოთ. ქალბატონი მაიას გაშვებას პრინციპში მოყვა გარკვეული პოლიტიკური შეფასებები. Ну, თქვათ, ხა საუბარია იმაზე, რომ მისი შვილი მონაწილეობდა აქციაში. ბატონმა ზაზამ მის მაძმამ დაურიგა ქალბატონ მაიას და მიულოცა თუ წოხილი გამოთქვა, რომ აქციას ვერ ესწრება და ასე შემდეგ. ქალბატონი მაია გაათავისუფლეს, თქვენ წამოხედით. ხა პრინციპში ესეთი მასობრივი პროტესტი ჩვენ არ გვინახავს. ეს პირველია შეიძლება ითქვას საქართველოს ისტორიაში, ხო? ესეთი რა. საქართველოს ისტორიაში არ არის. უახლესი მოდი ესე ვთქვა, ერთი ადამიანი მიდის და მას მიყვება, ну, 150-170 თანამშრომლიდან 60 არის ერთი მესამედი, მოდი ესე ვთქვა. და კიდე რამდენთანაც მე ვიცი, რაიონებში მყოფი როგორც ბატონო კახამა. ალბათ. ზანა იქიდანაც გარკვეული ნაწილი აპირებს, ვთქვა, წასვლას. და თქვენ წასვლასაც მიება პოლიტიკური კუდი. ცხადია. ცხადია, ითქვა რომ გაბედეს იმიტომ, მოდი მე ციტატაა და ამიტომ მოდიშვიხთი, ცოტა უხეში თუ გამო, გაბედეს იმიტომ რომ ხვდებიან რომ ქვეყანაში რეალობა იცვლება და უკვე აღარ ეშინიათ. მანამდე ეშინი. კარგი, ამაზე გიპასუხებ. ზანა. ეს კარგი კითხვა იყო ძალიან. მე მესმისო ძალიან უხერხული კითხვა. არა, მესმის, მესმის. ჩემი კითხვა არის. ჩვეულებრივი ამბავია ხა, მეც რო გარედან უყურებდი ამ სიტუაციას, შეიძლება მეც ესე მეფიქრა. კი ბატონო. პირველ რიგში ჩვენ ალბათ აქამდე ძალიან ხშირად ჩვენი მეთოდი ზოგადად ამ ინსტიტუციის, ამ ორგანიზაციის მეთოდი მუშაობის არის გუნდური მუშაობის პრინციპი. ქალბატონი მაია როგორც დირექტორი არასოდეს ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას არ იღებდა. ჩვენ ერთობლივად, აი დამეთანხმება ბატონი კახა, ის ხელმძღვანელი თანამდებობა უკავია ჩვენ ცენტრში, ეკავა, ხელმძღვანელები იკრიბებოდნენ ჩვენს, ასე ვთქვათ, უბრალო თანამშრომლებები იკრიბებოდით და ერთობლივად წყვეტდით იმას, რასაც მერე ქალბატონი მაია ახმოვანებდა. ეს იყო მთელი ცენტრის პოზიცია. შესაბამისად, ეს რაც ჩვენ ახლა გავაკეთეთ, ეს იყო ორგანული გამოხატულება იმისა, რომ ცენტრის უმეტესობა არის ზუსტად იგივე პოზიციაზე, როგორც ქალბატონი მაია. მე კარგად მინდა ხაზე გაუსვა იმას, რომ პიროვნებებზე არ არის აქ ლაპარაკი. ესე ვთქვათ.
Ам центрში ისეთი ადამიანები არიან შეკრებილი, მე ვფიქრობ. Ამ ცენტრის წარმატება რაში მდგომარეობდა? Მარტო პროფესიონალიზმი არ არის საკმარისი. Ზნეობრივი პრინციპები არის ძალიან მნიშვნელოვანი. Материя, ისეთი რაღაცა, რომელიც შეგჭამს. Да, არის პრინციპები, რომელსაც მატერიაზე ამაღლება საჭიროა რაღაცა სიტუაციაში, ხო? Да, ამ ცენტრის მუშაობა ჩვენ რატო მანამდე არ ვაკეთებდით ესეთ რაღაცებს? Ჩვენ ქონდა პასუხისგებლობა. Тели, საქართველოს, მომავალი სტუდენტების და აბიტურიენტების წინაშე. Პასუხისგებლობა აღებული ჰქონდა და ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო, ამას მარტო ჩვენ არ ამბობთ, პრეზიდენტიც ახსენებს ამას და ძალიან ბევრი ადამიანი, რომ უბრალო ადამიანი, რომელიც რაღაცა, რომელიღაცა სოფელში ცხოვრობს, ცხოვრებაში ვერ ეღირსებოდა იურიდიულ ფაკულტეტზე მოწყობა სიტყვაზე. Ეს ახლა ძალიან ესეთი უტრირებულია, მაგრამ რეალობა ეს არის. Дღეს ჩვენ გვაიძულეს რომ ეს გაგვეკეთებინა. Უმეტესობა ჩვენგანი აპოლიტიკური ადამიანია. Მე ქალბატონი მაია, რომელსაც ხო, აი აბსოლუტურად არსებობდა კითხვა უნდა დაისვას, ხო, უნდა იკითხო ადამიანს. Პასუხისგებლობაზე მინდა კითხოთ. თქვენ წამოყვით ივნისია ფაქტიურად კარს მომდგარი არჩევნებამდეც არაფერი არ დარჩა, მაგრამ გამოსტებამდეც არაფერი, მით უმეტეს არაფერი არ დარჩა. Აი, როდესაც საუბრობ პასუხისგებლობაზე. ბატონ კახა მე მესმისო თქვენი გუნდი რაღაც პრინციპები ყველაფერი ჩემთვის გასაგებია, მაგრამ ხო არ მოხდება ისე რომ თქვენს პრინციპებს ამ შემთხვევაში თქვა ბავშვების აბიტურიენტების რაღაც გარკვეული პრობლემები შეექმნება? ბატონ მაკახამ კითხვა, ბატონ მინისტრს. მე ვიცი რომ შაშკინმა შემოგთავაზა დარჩენილიყავით რაღაც გარკვეული პერიოდი ჩაგეტარებინათ გამოსტები და შემდეგ წასულიყავით, ანუ დარჩენილიყავით. Არა, ეს არ შემოგთავაზა, გითხრა რომ საერთოდ დარჩით, არა ერთი თვე, არამედ ასეთი რამე გითხრა რომ მე არ მაქვს არავითარი პრეტენზია თქვენს მიმართ, არც თქვენს პროფესიონალიზმს შეეჭვი არ მეპარება, ასე რომ მე თქვენ არსად არ გაგდებთ, შეგიძლიათ იყოთ აქ, იმუშაოთ ხაზგასმულად, კორექტულად, ძალიან თავაზიანად ყოველგვარი ესეთი მიმღებელი ტონის გარეშე დღეს კიდე 2 საათზე შევხვდით და იყო ეს საუბარი. Мы гушинат გამოსტები ჩატარდება ისე როგორც ჩატარდებოდა ჩვენი ყოფილი შემთხვევაში. ჩვენი საგამოცდო ტესტები დაბეჭდილია ინგლისში. ის ჩამოვა. უკვე მზადარია. ხო. Ჩვენ ახლა კონფიდენციალურ მასალას ავფლობთ. ყველაფერი გაგზავნილია, რაც იყო კონფიდენციალური მასალა, ეს ყველაფერი დაბეჭდილია და არის ინგლისში. ეს ყველაფერი ჩამოვა და რა თქმა უნდა, სავსებით შესაძლებელია, რომ ყველა გამოცდა ჩატარდეს. უბრალოდ მე ვკითხე გუშინ ბატონ დიმიტრის, რომ ვინ, რა კი მაია მიმინოშვილის გათავისუფლება აუცილებელი იყო შუა გამოცდების დროს, გამოსაშვები გამოცდების დროს. ერთ თვეში იწყება მისაღები გამოცდა. ეროვნული გამოცდები. Рато ва შეიძლება ეს ერთი თვით ადრე ან ბოლოსდაბოლოს გამოცდებიდან ერთი თვით მე. Рато მაინდამაინც ეხლა და ბოლოსდაბოლოს ვინ არის პასუხისგებელი მთელ ამ პროცესზე? იყო მაია მიმინოშვილი აქამდე. Აი ეხლა ვინ არის პასუხისგებელი? Აი ბატონი კოკა საფერთელაძე, რომელიც დროებით იყო შემცველი? Არა, მე ვარ თქვა. მე ვარ პასუხისგებელი. დღესაც გაიმეორე. Არა, ეს ვისმის ბატონო კახა. შევცვლით, მოვიყვანთ სპეციალისტებს, ვინ შეასრულებს. კი ბატონო, ჩვენი ბაზა ყველაფერი მაქვს. მოდი, ეს შევატრიალოთ მაშინ. არა, ეს შევატრიალოთ კითხვა. დიმიტრი შაშკინო აიღო პასუხისგებლობა გამოსტების სამართლიანად წესიერად ნორმალურად ასე შემდეგ ჩატარებაზე. Თუ არ ეს არჩევნები რაღაც ისე ძალიან პოპულარ თემა. Თუ გამოსტები არ ჩატარდა წესიერად, დაუშვათ დიმიტრი შაშკინი თავის პასუხისგებლობას არ გაექცევა, გადადგება. გასაგები ეს ყველაფერი ეს პოლიტიკური პროცესია, მაგრამ ეს არაფერს არ უშველის იმ ბავშვებს, რომლებიც ამ გამოსტაში მონაწილეობენ. ანუ მათთვის შაშკინის გადადგომა, მინისტრად დარჩენა, მისი გაპრეზიდენტება, ელჩად გაშვება, თუ საერთო სახლში წასვლა არაფერს არ ნიშნავს. ხო, ყველანი ვიყავით აბიტურიენტები და ერთი სურვილი გაქვს მარტო გახდეს სტუდენტი. აბსოლუტურად სულ ერთია ვინმე განათლების მინისტრი. მე აი მას გეკითხებით, გავკონთან. თქვენ წახვედით, რა გარანტია არის? ანუ თუ თქვენ ხართ ის გუნდი, რომელმაც ეს ყველაფერი გააკეთა, თუ თქვენ ისეთი კარგი პროფესიონალი, მე ეჭვი არ შემოქვს პირიქით. Თუ თქვენ ხართ ეს ადამიანები, ვისაც ეს შეეძლო, ეხლა საუბარი მიდის იმაზე, რომ დიდი შანსია თქვენი ადგილები დაიკავონ პოლიციის აკადემიის წარმომადგენლებმა. აი მაგალითად საუბარია უკვე, რომ ხვალიდან ბატონი კოკა აღარ იქნება როგორც მოვალეობის შემსრულებელი და დაინიშნება ცენტრის ახალი ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე, რომელიც ეხლა არის პოლიციის აკადემიის. რა პრობლემაა? ბავშვებისთვის არის პრობლემა, თქვენთვის არ არის, გასაგებია. თქვენ წამოხვედით, ზრდასრული ადამიანები ხართ, თქვენი გადაწყვეტილება მიიღეთ. იცით რაშია საქმე? ჩვენ არ გვინდოდა ამ ნაბიჯის გადადგმა და საგამოცდო, წინა საგამოცდო პროცესი
მიმდინარეობდა ისე როგორც უნდა მიმდინარეობდეს და აი აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი ერთი რომ ჩვენ იცით ეს არ არის დემარში აი მინდა კარგად გაიგოს ყველამ ეს ეს არის ზუსტად რა რომ პრინციპების შეუთავსებლობის გამო ვერ მოხდა მოთმენა არ ვიცი რას რა დავარქვა ხა ამას რა ქვია არა მესმის მე ხომ შესაბამისად იმ პრინციპებს ჩვენ ვიზიარებთ აი მარტივ მაგალითს გეტყვით აი ჩვენ რო დავრჩენილიყავით სიტყვაზე და აი ამ რამდენიმე პერიოდის წინ ეს ბოლო დაპირისპირება მდგომარეობდა შემდეგში ჩვენ შემოგთავაზეს დებულება ხა მე იურისტი არა ვარ ჩვენ იურისტი ალბათ უფრო უკეთესად გაგცემდათ ამ კითხვაზე პასუხს მაგრამ ძირითადად არსი მის მდგომარეობდა ამაში თქვენ იცით ძალიან კარგად რომ გამოცდები რომ ტარდება და შედეგები რომ ცხადდება შემდგომში უკვე აბიტურიენტებს აქვთ უფლება აპელაციის გააპროტესტონ ეს სააპელაციო კომისია ცხადია კომპლექტებოდა ჩვენთან მაგრამ ამას ამტკიცებდა განათლების სამინისტრო რომელსაც ყავდა თავისი საბჭო არა თუ სწორი თუ არა ვარ სწორი შემისწორე საბჭო რომელიც ამტკიცებდა აი ამ შედეგებს კომისიასაც და კომისიის ნამუშევარ შედეგებს თქვენ იცით კარგად რომ ამ გამოცდების მთავარი მონაპოვარი არის კონფიდენციალობა ანუ კოდებით ხდება ყველაფერი და შესაბამისად არავინ არ იცის ვის აფასებს ის ასწორებს გასაგებია განათლების სამინისტრომ გამოაგზავნა დებულება და ასე ვთქვათ ჩვენი მხრიდან დადებითად განსახილველად რომ ამ კომისია ესე ის კომისია რომელიც არის განათლების სამინისტროში ანუ საბჭო მას უნდა ქონდეს იგივე უფლება ასე ვთქვათ რომ თავისი კომისიის წევრები იყვნენ ვისაც ვინც თავიდან გაასწორებს შეამოწმებს ასე ვთქვათ ჩვენ გასწორებულს არა უშავს ამას კიდე ანუ გადააკეთებს გადა მაგრამ კოდი უნდა იყოს მოხსნილი. ანუ გვარსახელებით უნდა იყოს ხო ხვდებით? ეხლა ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ. აი უფრო მარტივად რო ვთქვათ, სააპელაციო კომისიაში არიან თქვა. რა გასაგებია სისტემა, რომ სააპელაციო კომისიიდან მიდის შემდგომ გადაწყვეტილების კომისიაში, სადაც უკვე სახელდაგვარება წერია, და რასაც თუ რატო ხარჯავს საერთოდ, ხო? გამოცდებზე არ არის საჭირო. ანუ ეს იყო ზუსტად ის მონაპოვარი, რომლის გამოც ვერავინ ვერასოდეს ვერ დააბრალებდა ცენს კორუფციაში. ვერ დაანაშაულებდა. ძალიან ეს ხა ბრალდება. ბრალდებასავითაც კი ჟღერს, მართლაც ისე რაღაც კორუფციული ამბავი. არა, უბრალოდ ხა ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ჩვენ უკვე გაუგზავნეს ჩვენ მაიურისტებმა ეს დებულება, იმიტომ რომ ქალბატონი მაია და ცენტრიც ამის წინააღმდეგი იყო, ცხადია. ერთი კითხვა მაქვს მხოლოდ სამწუხაროდ დრო არ გვაძლევს საშუალებას უფრო დეტალებში განვიხილოთ, არის. ამიტომ ჩვენ იძულებ უკაცრავად, იძულებით პოზიციაში ვართ, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ თქვენმა წამოსვლამ შეიძლება გამოიწვიოს რაღაც პროცესები გამოსვლა. ეს უკვე ჩვენი პასუხისგებლობაა. კარგი ბატონო, გავიგე. ძალიან მწუხარო. ერთ-ერთი რაც მაინტერესებს, მინდა მაინც რაღაც პოლიტიკას დავუბრუნდე ამ შემთხვევაში. რამდენად სარწმუნოდ მიგაჩნიათ, რომ შეიძლება, თქვა ქალბატონი მაიას გათავისუფლება უკავშირდებოდეს იმას, რასაც უკავშირებდნენ. ანუ მისი შვილის და მისი ძმის რაღაც პოლიტიკა. არ თქვენ მაინც იცნობთ ახლა სისტემას შიგნიდან და რამდენად არის დიდი უბედურება საერთოდ აი ეს კითხვა რომ ისმება, იმიტომ რომ მე ეგეთი აპოლიტიკური პიროვნება როგორიც მაია არის შეიძლება ჩემხედრია ცხოვრებაში. ეს არის ადამიანი რომელიც მოწოდებულია იმისთვის რომ აკეთოს საქმე. მიუხედავად იმისა, რომელი პარტია ან რომელი ოპოზიციონერი ან რომელი ხელისუფალი გამოიყენებს ამას თავისთვის ქულების ჩასაწერად. აი ამ საქმის კეთ მე მინახავს ის როგორ მუშაობდა მთელი ამ 13 წლის განმავლობაში რა. ფაქტიურად მან თქვა უარი თავის პირად ცხოვრებას ცხოვრობდა ამ ცენტრში, დღე-დაღამე მუშაობდა და ეხლა რა თქმა უნდა საზოგადოება იმას ვერ წარმოიდგენს რამ ხელა ენერგია და რა დრო და რა ნერვები დაჭირდა ამის ყველაფრის გაკეთებას. ვისაც ახსოვს ის წინანდელი გამოცდები მთელი თავის კორუფციით და მთელი თავის სიებით და იმ სიაში თუ არ ახარ იქვენ მოხდები და ასე შემდეგ, ის გაიგებს ეს რაძნელი გასაკეთებელი ძალიან ისეც ნუ იქ ძალიან რთული იყო და ახლა მე იმ დროს ჩავაბარეთ ხო ვიცი კი მეც იმ დროს ჩავაბარე მაგრამ ყოველ შემთხვევაში 16 წლის ასაკში მომცეს დასაწერად გამოცდაზე თემა რომელსაც სათაურად ქონდა გალაქტიონ ტაბიძის შემოქმედება ეს უკვე მარაზმი იყო რა 16 წლის ბავშვი მოთხოვა სადოქტორო დისერტაციის შესრულება და საერთოდ სისულელე იყო თავიდან ბოლომდე ის გამოცდები და ამის ასე რადიკალურად შეცვლა ამის ასეთი რაღაცის გაკეთება და ამ ადამიანმა ამას ყველაფერი შეწირა და ეხლა აი ასეთი დონის პროფესიონალი და ასეთი პროფესიონალური ჯგუფი საერთოდ ასეთი საათივით აწყობილი სისტემა ერთბაშად დაანგრიეს და აინგრა ისი გულისთვის. აი ბოლო მართლა ბოლო კითხვა, რას აპირებთ? ძალიან მაინტერესებს.
საჯარო სამსახურიდან წასვლა, მოდი, ამაზე ახლა ვიდავით, რომ საჯარო სამსახურში თქვენი ადგილი აღარ არის. საქმე დამთავრებულია, დღე გუშინდელი თუ დღევანდელი, იყო ეს დემარში, იყო ეს სოლიდარობა, იყო ეს პრინციპების დაცვა, მე უკანასკნელს ვუჯერებ, ჯერა თქვენი დამთავრდა საჯარო სამსახური თქვენთვის ჯერჯერობით დაკეტილი. Შეურაცხყოფა არ მინდა, მაგრამ ძალიან პატარა ბავშვები არ ახართ, რომ ბევრი შესარჩევი ვარიანტი. რა საპირებს? სანამ ცენტრში დავიწყებდით მუშაობას, მანამდეც ვარსებობდით, მუშაობდით, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობდით, მე სკოლის პედაგოგიც ვიყავი, მანამდე ლიტერატურის ინსტიტუტშიც მუშაობდი, ანუ სამეცნიერო მუშაობაც მაინტერესებდა, სამწუხაროდ ყველაფრის დატოვება მომიწია, იმიტომ რომ ცენტრი ყველაფერი დატოვებდა ახლა. Ხო, არა, ისევ დაუბრუნდები დიდი სიამოვნებით სხვათა შორის. დიდი სიამოვნებით. ჩვენი ცხოვრებისეული განმეტყველება მეტყველებს იმაზე, რომ რადიკალური ცვლილებები არ არის პრობლემა ცხოვრებაში, თუნდაც ჩვენ ასაკში. ძალიან კარგი, წარმატებას გისურვებთ მომავალში. პრინციპების დაცვა მართლა ძალიან კარგია და ამაღელვებელია და სასიხარულო რო ადამიანები პრინციპებს იცავენ. მართლა დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ეს იყო განათლების ეროვნული ცენტრის ქართული ენის ჯგუფის ყოფილი ხელმძღვანელი კახა ჯამბურია და ფსიქოლოგი თამარ გაგუშიძე. ცენტრის ახალი ხელმძღვანელის ვინაობა ხვალ გახდება ცნობილი. მანამდე კი ამ მოვალეობას დროებით განათლების მინისტრის მოადგილე კოკა საფერთელაძე ასრულებს. მატრიცაში მოკლე ვიდეო კოკა საფერთელაძის მენეჯერულ უნარებზე. განათლების სამინისტროს ბიუჯეტი გაიზარდა მრავალი მილიონით. თუ ეს არის ცუდი, თუ არის ცუდი ის, რომ პედაგოგთა კვალიფიკაციის ამაღლებაში უნდა დავხარჯოთ ასევე დიდი ფული, თუნდა მოახდინოთ აკუმულირება ქართული ენის სტანდარტის შექმნაში, დამუშავებაში და მათ დანერგვაში და ამის გამო მრავალ პროექტში უნდა გადავიხადოთ ფული, თუ არის ცუდი ის, რომ მოხდება პროფესასწავლებლების სრული რეაბილიტაცია და ამ კუთხით მათი გაძლიერება, მაშინ პირველმა მან მისროლოს ქვა.